ოთხშაბათ დილიდან უნდა ვისაუბროთ ბიზნესის მომარაგების გამოწვევებზე და ამ გამოწვევების დასაძლევად შექმნილი კომპანია ყოჩაღები უნდა გაგაცნოთ, რომელიც ასეთი სლოგანით გამოჩნდა ბაზარზე. ისე მოგამარაგებთ, როგორც დაგიბარებია. ყოჩაღები ამბობენ, რომ ბიზნესის დროული და ორგანიზებული მომარაგების პრობლემას კომპლექსური მიდგომით და გამარტივებული საოპერაციო პროცესებით პასუხობენ. რა არის მათი საქმე და მართლაც, როგორც დავაბარებთ, ისე გამარაგებენ? აი ამ კითხვაზე პასუხს უკვე სტუმრებისგან მოვისმენ საქმენდილო სტუდიას გიორგი კალაჯეიშვილი, ბიზნესის მომარაგებელი კომპანია ყოჩაღების დამფუძნებელი და დირექტორი და ასევე ალექს ჩიქოვანი, ბრენდის სტრატეგი და ბრენდინგის სააგენტო ლაივის დამფუძნებელი, შემოვერთდნენ საქმენდილო სტუდიას. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. მადლობა მოგზაურობისთვის. მადლობა მოწვევისთვის. მოკლედ მოგახსენებთ ჩვენს შესახებ 2017 წლიდან გამოვშვით ქართულ ბაზარზე. მას შემდეგ მუდმივად განვითარების პროცესში ვართ. ჩვენი ასორტიმენტის არსებული პროდუქციის 100% შეძენა ხდებოდა ქართულ ბაზარზე, რაც არ გვაძლევდა შესაძლებლობას რა ფასების სტაბილური პოლიტიკა შეგვენარჩუნებინა. ამისთვის დავსახეთ მიზნები და მოვიძიეთ პარტნიორი მეზობელი ქვეყნიდან, თურქეთიდან, და გავხდით პარტნიორები ბრავას ოფიციალური ბრენდის ქაღალდის პარტნიორები საქართველოში, რამაც მოგცა შესაძლებლობა ჩვენი დამკვეთებისთვის შეგვენარჩუნებინა და შეგვეთავაზებინა მუდმივი და სტაბილური ფასების პოლიტიკა. მას შემდეგ, რაც უკვე ვითარდებოდით და გვჭირდებოდა სხვადასხვა დარგების ათვისება, შევოტყვეთ, რომ გვიჭირდა წარმატებული მოლაპარაკების წარმოება, რადგან ჰქონდა სხვა სახელი და გვაქცევდა გარკვეულ ჩარჩოებში. ამისთვის მიმართეთ ბატონ ალექს, რომ გაგვეკეთებინა კომპანიის რებრენდინგი და დაგვიდო მშვენიერი და უნიკალური განვითარების სტრატეგია და ამაზე ვრცლად ალექსი მოგახსენებთ. შენს გუნდს ჩვენს ბავშვობაში. ბატონო, შენ სარაგბო გუნდს ჩვენს ბავშვობაში ყოჩები ყოჩებში იყო, ვი? კი. აჰა. ყველაზე ყოჩაღები იყვნენ ჩვენ თაობაში, მაგრამ აიდან მოდის ის. ასე წამიღო ახლა ჩვენ ბავშვობაში. კი, კი. კი ბატონო, შეიქმნა სტრატეგია, ოღონდ სტრატეგია მხოლოდ დაბოლოვდა სახელით და სლოგანით. მთავარი საქმე ჩვენაც გავაკეთეთ, ეს იყო ბრენდის შინაარსობრივი ტრანსფორმაცია და ჭეშმარიტი ბრენდინგი, როგორც მე ამას ვეძახი, სწორედ ეს არის, იმიტომ რომ მომარაგების პროცესში არის უამრავი პრობლემა, უამრავი შეფერხება, უამრავი შეცდომები და ეს ყველაფერი უნდა ყოფილიყო აღმოფხრილი როგორც მინიმუმ ყოჩაღების მხრიდან. შესაბამისად, ის შიდა შინაარსი ბრენდის, რაც განისაზღვრა, რომ ადამიანები უნდა მომარაგდნენ, ბიზნესი უნდა მომარაგდეს შეუფერხებლად და ყველანაირი პრობლემების გარეშე, რომ მათ არ შეექმნათ პრობლემა, იქნება ეს მათი, ვთქვათ, სივრცეების მოვლის თუ სტუმრების მიღების და ასე შემდეგ საკითხებში, ეს სახელიც აირჩა საკმაოდ დიდი გამოწვევა, იმიტომ რომ შინაარსობრივი გამოწვევაც არის, ანუ ყოჩაღებს რომ დაირქმევ და ამის კომუნიკაციას აკეთებ, შესაბამისად ეს დაპირება უნდა გაამართლო. ცოტა, ასე ვთქვათ, შიში გაჩნდა თავიდან ამ ვერსიის გაჟღერებისას, მაგრამ მერე გადაილახა ეს შიში და დღეს უკვე ოჩაღები გამოვიდნენ ბაზარზე ამ სახელით და იმ სლოგანით, რომელიც ასევე სხვათა შორის ბავშვობიდან მოდის, ხო? ისე ვიზამ, როგორც დაგიბარებია, ხო? იცი, ეს ამბობს, უბრალოდ დადებით კონტექსტში გადმოვიტანეთ. ეს ბიზნესი ბიზნესთან ურთიერთობის სრული მოდელია, ხო? B2B არის. შეიძლება გიორგი აი ამ ნაწილზე ცოტა მეტი. კი ბატონო, ამარაგებთ კომპანიებს საკანცელარიო ქიმია ჰიგიენის პროდუქციით და შევქმნით პლატფორმა, რომელსაც ჯერჯერობით ანალოგი არ აქვს საქართველოში, გავამარტივეთ საოპერაციო პროცესები, რაც გამოიხატება დროის და დროის ეფექტურად დაზოგვის კუთხით. კერძოდ, აი ერთ-ერთი დამკვეთის პრობლემა იყო, რომ ჰქონდათ საქართველოს მასშტაბით 100-მდე ობიექტი, ეს 100-ე ობიექტი აერთიანებდა სათავო ოფისის შესყიდვებს და შემდეგ სათავო ოფისი აერთიანებდა, გვიგზავნიდა ჩვენში. ჩვენ შევთავაზეთ უფრო მარტივი მოდელი, თითოეულ ობიექტს შევთავაზეთ თავისი კაბინეტი, მათ ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ გაეკეთებინათ შეკვეთა, თავისთავად ხარჯები რომ არ გაზრდილიყო სათავო ოფისთან შეთანხმებით, გაუკეთეთ გარკვეული სახის შეზღუდვები, მაგალითად შეკვეთების რაოდენობის კუთხით ან ასორტიმენტის შემცირების კუთხით, რომ არ გაზრდილიყო ხარჯები და ამ პროცესმა მოგვცა შესაძლებლობა, რომ სამჯერ უფრო ნაკლებ დროში შეგვეთავაზებინა და დაგვეყოფილებინა მათი მოთხოვნები მთლიანად საქართველოს მასშტაბით. თუმცა სფერო რჩება პრობლემატურად, აბსოლუტურად ვეთანხმები ალექს. აქ პრობლემები სისტემურია, ინფრასტრუქტურულია, მენტალურიც არის ალბათ, ბევრი რამ არ ვიცით, ან შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში პასუხისგებლობაც
გვაკლია. Რეალურად რა წარმოადგენს ჯამში ეს ინდუსტრია, რომელშიც თქვენ მონაწილეობთ, ვინ არიან ძირითადი მოთამაშეები და რატო ვერ ხდება? კონკურენცია ამ სფეროში ძალიან დიდი არის, მაგრამ დარგის მიმართ არის ნეგატიური დამოკიდებულება, რაც გამოიხატება არასტაბილურ თანამშრომ პარტნიორობაში, ეს არის კონკრეტულად არადროულად მომსახურებაში, სრული ასორტიმენტის შეთავაზების შეუძლებლობაში და ნებისმიერ დამკვეთს უკვე აქვს ნეგატიური დამოკიდებულება და ჩვენი მიზანიც ეს არის ზუსტად, რომ დავანგრიოთ ეს სტერეოტიპები ჩვენი კეთილსინდისიერი დროული და ოპერატიული მომსახურების შესაძლებლობით, გამოვიწვიოთ მათი კმაყოფილება და მუდმივ. ახალი ბრენდის და ფილოსოფიის, პოზიტიური ბრენდის ფილოსოფიით ეს გარეშე ამას ვერ შეძლებთ და კარგია, რომ თქვენი დაიწყო ეს ამბავი. მე გიორგი, შეკვეთების ციფრული მიღება, რასაც ყოჩაღების თავაზობს დღეს აი ამ სფეროს და ამ ბაზარს, ახალია დღეს ეს ბაზრისთვის თუ აქამდეც მუშაობდა ეს და თუ ახალია, როგორ მიიღო ეს ბიზნესმა? მოგახსენებთ, ზოგადად შეკვეთების ციფრული მიღება ახალი არ არის, მაგრამ ეს მომენტი, რომ მათ შეეძლოთ რეპორტინგის სახით თვის ჭრილში არსებული ხარჯების კონტროლი, ფასების ცვლილება არ უწევდეთ ფინანსურ დეპარტამენტთან შეთანხმება რა ხდებოდა, მათ მუდმივად აქვს შესაძლებლობა, რომ აკონტროლონ ფასები ჩვენს ვებგვერდზე, ფასების ზრდის ან შემცირების კუთხით მათთვის უკვე თვალსაჩინო არის და აკონტროლებენ ხარჯებს თვის ჭრილში. ამას ანალოგი ჯერჯერობით არ აქვს საქართველოში და ჩვენ შევთავაზეთ პირველებმა უკვე ბაზარს. თქვენი მუშაობის სტილიდან გამომდინარე, ალექს, რაზეც ლაივ მუშაობს პირადად, როცა ასეთ შემთხვევაში სხვადასხვა თემების კონსულტანტი ბრძანდებით, რა იყო მთავარი დეტექტი ამ სფეროს ვიცნობთ. ის პრობლემური იყო და ფაქტია, რომ ძირითად მოთამაშეებს ამ შემთხვევაში გიორგი ლარჯეიშვილს და მის პარტნიორებს თუ არ ჩავთვლით, ნაზრუნი არასდროს არ ქონიათ ბრენდის მხარეზე. არასდროს არ ქონია ნაზრუნი რეპუტაციულ მხარეზე, რაც ზოგადად პრობლემატურად მე ესე მიმაჩნია. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ სისტემაში არსებულმა, ანუ ბიზნესში არსებულმა პრობლემებმა, რომელიც სახეზეა და ის არ არის, ბრენდმა ძალიან ეს პოზიტიური როლი შეასრულოს, ოღონდ ნუ ცხადი ამას თუ არ მიყვა საქმე, აფერ არ გამოვა. Ну, რა თქმა უნდა, მოდი ესე თქვათ, გიორგი, რა ბრენდინგი რამოდენიმე ნაირია ხოლმე და თუ კარგად არ იცი, თქვათ, ადამიანები ძალიან იბნევიან და ურევენ. ესე იგი, ბრენდინგს აქვს სიღრმისეული ნაწილი და აქვს შეფუთვის ნაწილი, რა. არ სიღრმისეულ ნაწილში ხა ინდუსტრიაში არსებული მოთამაშეები, რამდენიმე კომპანია, თქვათ, რაღაცა ზრუნავდა, რომ რაღაც მეტნაკლებად გამართული ყოფილიყო, მაგრამ შეფუთვის ნაწილში აი ძალიან უამრავი სახელი, ოფის რაღაც, ისა, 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 ასე შემდეგ. ხო? მას შემდეგ რა ჩინაარსი გაკეთდა, ხო? შემდეგ უკვე ჩემი შეთავაზება იყო, რომ მოდი ძალიან გაბედული, რაღაც ცოტა გიჟური სახელი გავაკეთოთ და რა თქმა უნდა, ეხა ბრენდინგის ხელოვნება თვითონ პროცესი არის სიტყვისა და საქმის მუდმივი დამთხვევა. მაგრამ მე ხო ვაგრძელებ ჩემს მუშაობას და ხვდები სხვადასხვა კომპანიებს, ვაკეთებ პროექტებს, მუშაობ ხო მას სტრატეგიაზე. და ყოველთვის მიყვარს ხოლმე არა უცხოური, არამედ ადგილობრივი მაგალითების გამოყენება, რომ აი მაგალითად იქ ესე ვქენით, ესე ვქენით, ესე ვქენით. რამდენჯერ მოვიყვან მაგალითს ყოჩაღების, ხო? უი, ეგენი ჩვენს გვამარაგებენ და ამ სახელს რო დავხედე, ხო, ვინ კაცო რა ყოჩაღები რა ხდება, როგორ ხდება და პოზიტივს იწევს რა, ძალიან მოულოდნელია მე პოზი და მეტნაკლებად ამახსოვრდებათ, ხო? და ეხა ეგ არის ძალიან დიდი ნაბიჯი უკვე, იმიტომ რომ ამ გადატვირთულ გონებაში ადამიანის ჩაჯდე რაღაცნაირად, მაგრამ უკვე მე არის მთავარი ამბავი, რაც ბრენდი საქმე, ერთი სიტყვით ბრენდი არის რეპუტაცია, რა, კარგი რეპუტაცია და უკვე ამის გამართლება. მან ნაბიჯი რო აი ამ ხმაურში გაარღვიო ეს აქ ინფორმაციული ქაოსი და ჩაუჯდე ადამიანს თავში, მე მგონი გადადგმული არის. თქვენ თურქ პარტნიორებს როგორ აუხსენებთ ეს ყველაფერი? ახლა უკვე მოიწვით. ჩვენ თურქი პარტნიორების სახელი, ასე ვთქვათ, და ჩვენი სახელი გარკვეულწილად გავს ერთმანეთს, კოჩალი ქვია მათაც და კოჩალი. მართლა? აი პარტნიორის, ჩვენი პარტნიორის გვარი არის და კომპანიასაც იგივე სახელი აქვს დარქმეული და უკვე წაწერა იმოში, რომ წერდე სახელს
Eşle bodat kon, daje ay buhalters, şey inşallah da mativa çe. Ara magar ya arsuz oldu, dem tuhutu. Kuyut çıkıyor ni gayi tolisini. Aksent gayi getirdi. Ke eser gamur çeb. Karki, akıdan gamu dinar şimdi gegüen bir ağrı. Ocağı biz ya, ertiye prenses runua, rogor salix mabzana, reputasya. Me orayarız, titkmiş Şüçleyani operiyle bak. Hangi olgut koni kompaniyiz, az gamu dis. Şimdiki etap iyi ağrı. Şimdiki etap iyi ağrı. Çepul yarışabiz ki de mutmi var. Kanun itari bada. Ayıkla aynı magalit adım uşağı ben redizayn. Çepul dizaynere bir upro maktevi iğoz, upro operatiyul iğoz. Çoğun sayıza şekotiz gantavse bada. Aseve çoğun yasortimentiz. Ayıkla da ahlobi 30% çoğun tüytan importiyore bir varta. Gündaroz srulat çoğun produkciyiz. Çiliz bolonde çoğun produkciyiz. Çoğun tüytan mavaktinat importi çoğun produkciyiz. Alex, koyun imar tuğlayı trahte var. Adak ve tebi, aktif uğraben. Adak ve tebi, aktif uğraben, iyi kov, profesora da aktif uğraba. Adak ve tebi, no, eha ekonomik ahu molodine biz... Es rejimşi gadadis şey. Gadadis, ho, ro, avçayın bir gadava gorot rejimşi. Tore, sot aratavda bula tugamım biva, çemme oçlayanma, da çemme kolege biz... Aset kuat, saubarma, brendirari, brendingirari. Tanımadırıyorum ben Muratkmanda, muhit anası dedi ki, biro kompaniye bir prometat pikrobe, nokuyam nasıl zemin daro, kolla miyutaro şeputuar arayım, kolla deskola perida, sari sitkuysa da sakmış, sitkuat gayeti yani bende şimdi gamiz gatan. Tanımadı, çünkü gülşemet ki öyle bir var, azıboye hoçağı bir sazda, arda aktutmazanda, mütevet deskola periyse çamuk alıpta, çünkü sanırım şu an var niye filozofis. İdeum ne var ama biz brandis autora bizgan da şemokmede bizgan modis. Matlaba ots. Armatayız gisuru. Georgi Klarjeishvili, biznesis momaragebeli kompaniya, oçağebis tanpuznebeli da direktori da Alex Chikovani, brandi strategi, brandingis saagentolaivis tanpuznebeli.